19 ივნის ვაშინგტონში ატლანტიკურ საბჭოში გამოსვლისას ჯონ ბასმა საქართველოზე ისაუბრა. ბასის განცხადებით, ბოლო წლებში საქართველოს ინფრასტრუქტურის, დემოკრატიული ინსტიტუტების და მართლობის გაუმჯობესებაზე დიდი ენერგია დახარჯა. Როგორც ელჩმა აღნიშნა, ამ ეტაპზე ქართული საზოგადოების წინაშე მდგარი პრობლემები კარგად ჩანს იმ კლუბებში, რომელიც საქართველოში ტარდება. Ეს პრობლემებია უმუშევრობა, ეკონომიკური განვითარება, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია. ბასმა ასევე ყურადღება საპარლამენტო არჩევნებსა და ქართულ მედიაზე გაამახვილა. Დიპლომატმა მასკერის პრინციპზეც ისაუბრა. Ფიქრობ მასკერის პრინციპის უკან დგას მიზანი, რომელიც გულისხმობს მედიის ხელმისაწვდომობის პრობლემის დაძლევას. მოქალაქეებისთვის ქვეყანაში მიმდინარე პროცესების გაშუქება ხდება მაუწყებლების ვიწრო სპექტრის მიერ და მათ ხელი არ მიუწვდება სხვა მაუწყებლებზე, რომლებიც განსხვავებულ მიდგომას გამოხატავენ.